რა გინდა ჩემ კერძზე საკუთრებაში გამაგებიე? ამისთვის მოვიდა ეს მთავრობა, რომ შენ გადგე კიდე თავზე აქ ერთ ნარად რო იყიდეთ ყველაფერი. საქართველო იბრძოდა ბომბავდა. თავის ტერიტორიას არა, თავის ტერიტორიას ანთავისუფლებდა ახლა მაგდან ნუ გადახვედით. ვისგან? კი და რუსის ჯარისგან და თქვენისგან იდიოტებისგან. ჩემი დედა მომყარ. აი ახლა ბატონო გრიგოლ. გაიწი ახლა და მაგდან ნუ იმას დედა კი მომყარ შენ. აი, აი, ხო რა დამშვიდ. ეხლა ნუ სარგებლობ ასაკით და იმით. ნიკა აი ეხლა შენი არავის არ ეშინია. უკაცრავად გადაცემა დასრულებულია. რა უნდა ქნა ერთი ხო, გავუშვათ ქუდი, დავასრულეთ ჩვენ გადაცემა. უკაცრავად ბატონ გრიშა, თუ შეიძლება. ბატონ 30 წელიწადია გიყურებ. 30 წელიწადია. მე არ მოვედი, ხედი ვერ მოვედი და ვერ რომ მოსულიყავი ავიღებდი პასუხი. ვერ მოხვედი, იმიტომ რომ შენი კიდევ იქეთკენ მიისწრაფვი, რომელმაც შენ არ მიგიყვანა იქა. შენ არა ხარ ნატოსთვის დაბადებული, შენ არა ხარ ნატოსკენ გამხედავი კაცი, შენ ხარ ქართველი კაცი. შენ არა ხარ პიდარასტების მომხრე, იცი თუ არა? პიდარასტები არ არის. შენ არა ხარ ელგებეტისტი, შენ არა ხარ ბიჭო, რუსთავი ორზე. სხვათა შორის ამერიკის პრეზიდენტი არის ძალიან ვაჟკაცი კაცი მაგ მიმართულებით. მომისმინე კაცო, რა სულელიც არის მალე გამოჩნდება ისე და ნუ მიაფიჩინდები ხოლმე რაღაც სისულელეს რა. ახლა რამდენი აუდგება ეგ იმდენ შემოარდეს წინ და მე გამაწყვეტიოს და ხელახლა ავკრიფ ახლა რაც უნდა გითხრა. უფროსი კაცი მე ამ კითხვაზე. ახლა ის უფროსზე მელაპარაკება, ახლა მე უნდა უთხრა შენ უმცროსი ხარ და უვიცი ხარ და მეტი როგორ იქნება ახლა ჩვენი საუბარი. ჯერ მე უნდა დავამთავრო, რომელიც 60 წელიწადია ვიკვლევ სტალინს და რა დაადგინეთ, თუ გინდათ გეტყვით. დავწერე სამი ტომი უკვე ამხელა. დიახ. და დავწერე ჩემი მოგონილი კი არა. ვზივარ ჩემი სიცოცხლის მანძილზე ირაკლი მიცის არქივებში და ვიღებ ამ დოკუმენტებს. გასაგებია. და ვაწყობ ერთმანეთზე. ბატონ ეხლა ის მასწავლის მე, რომ სტალინი იყო თუ არა ვთქვათ, ისა 24 წელში და 21 წელში დამნაშავე ქართველ ხალხთან. ბატონო დიმიტრი, რას ფიქრობთ თქვენ სტალინის ძეგლთან დაკავშირებით? გიორგი ცოტა წარმოუდგენელი არის. აქედან თქვენი თან მომსვლელი და თქვენთან. ცოტა წარმოუდგენელია ეხლა ვზივართ და ვსაუბრობთ ბატონმა გრიშამ დატოვა გადაცემა. ვიზე ვსაუბრობთ ეხლა? თავიდანვე აგრესიულად იქცეოდა ეს და. სტალინზე ვსაუბრობთ. მოდი ჩვენი! აი, წყობილები ხო გამოგიყვანთ, წავიდეთ. წყობილები და რაც გამოყვანილები არიან და დედის ბას ეხა მე დამაცა. შენ კაცო, ბიჭო, მინისტრობიდან გადაგიყვანეს, ჩადექი და ზაბაზნებს ესროდი რუსთაველზე იმას პრეზიდენტს. შენ კაი კაცო, შენ უნდა მელაპარაკო ახლა დემოკრატიაზე? დამიყური, მე ზარბაზანე კი არა. სად მივდივართ? ზარბაზანე კი არა, რა გათქა არ გამისვრია. რა გათქა თუ არ გაგისვრია, იქ იდექი და ყვიროდი და წიოდი და მეტი რა უნდა გეხნა? მე ხო იქ ვიდექი, შენ ხო მიცობა რა. მე რო იქ ვიდექი, რას ვიძახი, ესროლეთ ხო ვიძახი, ჩემგან გაიგე. შენ ესროლე ხო, შენ ესროლე ზუსტად. ხო ილია, ერთი წუთით ეხლა ხო და ამიტომ ასეთი უადგილო ლაპარაკი არ უნდა იყოს საერთოდ. კაცობა უნდა გქონდეთ ადამიანებს რა. კაცობა რა არის მილიონობით ხალხის დახვრეტა გავამართლე. დახვრეტა კი არა, შენ რომ ვიღაცამ იმას დაგნიშნა, ის იყო პირველი. შენ რა კომუნისტები გაგახარათ. ერთი წუთით, ერთი წუთით ბატონებო, არ შეიძლება შემშვიდე. რაშია საქმე? არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. ეთერში და ჩემი სახელი ხოსტერია. შენ მართლა ხოსტარია ხო არ ბატონო გრიშა, არ შეიძლება. არ არის ერთი ბატონებო, მშვიდად, დამშვიდით, არ ჩვენი დემოკრატის დედა ბატონებო, არ შეიძლება შეწყდება ერთი წუთით არ შეიძლება ურთიერთშეურაცხყოფა. ასეთი რაღაცა არ შეიძლება ბატონო გრიშა. ძალიან გთხოვთ, ერთი წუთით ეს არ შენ ამას ვეღურე. ერთი წუთით ბატონო გოგი, რეკლამაზე უნდა გავიდეთ ეხლა ერთი წუთით, ერთი წუთით. სისხლის მე ერთი წუთით. ის იტყოდა სწორ, ის იტყოდა სწორ, ის და არა ეს ამერიკის თუთიყურში აქა რომ იზის..